დავდგი ლაზერი ამ ნაწილში, ჩავთე სხივი და სხივის მეშვეობით მეგობრობ კედლის მთლიანად მდგომარეობას. პირველ რიგში ვნახულობ თუ როგორ მდგომარეობაში არის დაყენებული გოლნიკი, ნახე რომ არასწორი არის, შემდეგ ვნახულობ სხივი როგორ გადმოდის კედელზე, რა ნაწილებში ხვდება სხივი და მეგობრობ თუ რა ნაწილებს სჭირდება ჩარევა, ანუ გაშკურყვა და აშკურყვის დახმარებით კედელი უნდა დავანულო. ხელითაც რო ნახოთ ეს მონაკვეთი, ხელითაც ვიგრძნობთ, რომ გამოწეული არის და პატარა ბურთი აქვს კედელს. ეს ნაწილი ჩამოიშკურგება, ყველა ნაწილი რაც სხივი არის კედელზე მოხვედრილი, დანულდება და ამის მერე დაიწყება კედლების დაბრავილება. რა თქმა უნდა, მე ახლა ეს კედლები სანამ ოთახს ჩავაბნელებდი, წინასწარ დავშკურგე, ზედმეტი ფორები რაც ხონდა მოვაცილე და ამის შემდეგ ხდება კედლების კიდე გადამოწმება ლაზერის დახმარებით და კიდე თუ სადმე რამე შკურკა უნდა, მაგის მერე კიდე შკურკავ და მაქსიმალურად ვანულებ შკურკის დახმარებით. შემდეგ უკვე კედლებს მე გავასუფთავებ, დავგრუნტავ და დავიწყებ კედლების დამუშავებას შავი პირის მასალით. მას დასამუშავებლად ვიყენებ კნაუფის როტბანდს, რაც ძალიან კარგი მასალა არის, იდეალური არის სამუშაოდ, პრაქტიკული არის და მე სხვა მასალების განსხვავებით ამას ვანიჭებ უპირატესობას.